Прокуратурის ბოლო გაფრთხილების მიუხედავად ოპოზიციონერი დეპუტატი უგანდა ხევას არაპირებს. ნიკა მელიასთვის ეს კონფლიქტი საგამოძიებო უწყებასთან შესაძლოა პატიმრობით დასრულდეს, მაგრამ დეპუტატი მაინც არაპირებს შეზღუდვის გათვალისწინებას და კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებებზე უარის თქმას. იმ შემთხვევაში, თუ პროკურატურა კვლავ დაადანაშაულებს დეპუტატს შინა პატიმრობის დარღვევაში, შესაძლოა უწყება მისი პატიმრობა მოითხოვოს, რასაც სასამართლოს გარდა 93 დეპუტატის თანხმობაც დასჭირდება. Алло. Алло, ара вамоцвелди рагацас убралот ак мეგობრებს ვაჩვენებ რამდენად ეფექტურად მუშაობს და მადლობა გენაცა. უჩინარი ხმა მოწყობილობიდან ნიკა მელიასთვის უკვე კარგად ნაცნობია. ეს აპარატი მელიების ოჯახში ბოლო ორი თვეა მთავარი ინვენტარია. პარლამენტის წევრი პრობაციის ბიუროში სახლიდან ყოველი გასვლის წინ რეკავს. ეჭვი აქვს რომ ამ აპარატით ხელისუფლება უსმენს კიდეც. ასარ უნდა აპარატურა დადგან და სულ რომ მეორე და მესამე მოიტანონ და რო ჩაცხოვდნენ აქ მე ჩემს გასაკეთებელს გავაკეთებ. ამ შემთხვევაში მაქვს უფლება გავიდეს ახიდა და გავალ. მაქვს უფლება დავესრო საპარლამენტოს თომას, დავესრები მაქვს უფლება წავიდე და შევხვდე ამორჩევას, შევხვდები მაქვს უფლება მივიდე ბატონ დათვაკუბარდიასთან პოლიტიკურ შოუში მონაწილეობის მისაღებად და მივალ. და რატომ უნდა შევიზღუდო? ვინც იზღუდავს თავს, კი ბატონო, ეს ადამიანები არიან ქართული ოცნების რიგებში. სამაჯურით პროკურატურა ნიკა მელიას გადაადგილებას აკონტროლებს ყველა და ყოველ წუთას, თუმცა დღეს მაინც უკანასკნელი გაფრთხილება მისცეს. თადუმაძის უწყებიდან მას წითელი ბარათი აჩვენეს და უთხრეს, რომ თუ კი პროკურატურის ბრძანებას არ დაემორჩილება და სახლიდან ისევ გავა გარეთ, შემდეგი გაჩერება მატროსოვის ციხე იქნება. ვერასაბუთებენ, არგუმენტაცია არ არსებობს საამისო. თუ ხო შეიძლება ხა პროკურორი, ოდესაც კი ბატონო, უგრძალავს მსგავსი შეზღუდვით ქონე ნებისმიერ ადამიანს მისვლას ა პუნქტიდან ბ პუნქტში, ხო? არგუმენტაციაც მოაყოლოს თუ რატომ? არა, უბრალოდ ასე უნდა და მორჩა და გათავდა და ხა იღებ მის თამაშის წესებს ბოლომდე, ნიშნავს რომ ემორჩილები ადამიანს, ვისაც უბრალოდ ასე უნდა და არა კანონს და კონსტიტუციას. ამ შემთხვევაში ხა გადაჭარბების გარეშე მე ვასრულებ კონსტიტუციურ მოთხოვნებს და კანონისმიერ მოთხოვნებს და არ ვასრულებ და არ შევასრულებ, ბუნებრივია. აი აქ ვინც ცხოვრობს ზევით სასახლეში, ყველაზე მდიდარი ადამიანის ხუშტურებს. ნიკა მელიას წითელი ბარათი პროკურატურამ სამშაბათს დავით აკუპარდიას გადაცემაში სტუმრობის გამო უჩვენა. მელიას პროკურატურამ უფლება არ მისცა ტელეკომპანია კავკასიაში სტუმრად მისულიყო. ამის მიუხედავად მელია ტელეგადაცემაში მაინც მივიდა. მელიას ადვოკატი ამბობს, რომ პროკურატურა დეპუტატის კონსტიტუციურ უფლებას არღვევს. არავითარი დარღვევა არ ყოფილა. ნიკანორ მელიას გააჩნია პარლამენტარის უფლებები, რომელსაც იცავს საქართველოს კონსტიტუცია და ვერავითარი შეზღუდვა ვერ იმოქმედებს ამაზე. ვერ იქნება პროკურორის კეთილნებაზე დამოკიდებული ნიკანორ მელია წავა თუ არა პარლამენტში. შეხვდება თუ არა მის ამომრჩევლებს, ისარგებლებს თუ არა მას მედიით და პოლიტიკურ თოქშოუში მიიღებს თუ არა მონაწილეობს, როდესაც იგი ამ ფორმით, როგორც საქართველოს პარლამენტის წევრი აფყარებს კომუნიკაციას ამომრჩევლებთან. ამიტომაც ეს, რაც დღეს ოქმი გაფორმდა, ეს არის ფარატინა ქაღალდი. ამას სამართლებრივი საფუძველი არ გააჩნია. ნიკა მელიას პროკურატურაში მისვლის პარალელურად დღეს საგამოძიებო უწყებასთან მისი თანამოაზრეები შეიკრიბნენ. ოპოზიციური პარტიების ლიდერები აცხადებდნენ, რომ პროკურატურა ბიძინა ივანიშვილის დავალებას ასრულებს. მათი თქმით, სწორედ ქვეყნის ოლიგარქის სურვილია მელიამ კრიტიკული გზავნილების საჯარო სივრცეში ვეღარ გააკეთოს. იცით რამ გააღიზიანა ყველაზე მეტად ივანიშვილი, როდესაც პირველად გამოვიდა სახლიდან ნიკა და მივიდა პარლამენტში და წარმოთქვა ის სიტყვა, რომელიც არავის არ ესიამბლოდა პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილს. სწორედ ახლა არიან ჩიხში შესული და ეძებენ ამ ვითარებიდან გამოსავალს. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ყოველ შემთხვევაში ძალიან რთულ სიტუაციაშია პროკურატურა, იმიტომ რომ შემდგომი ნაბიჯი უნდა იყოს აღკვეთი გონიძების შეცვლა, ხო? და რისთვის? იმიტომ რომ ტელეეთერში მივიდა, ანუ ესეც აბსურდია. ის შეზღუდვები, რომელიც სურს ივანიშვილს დაუწესოს მელიას, არის აბსოლუტურად ანტიკონსტიტუციური და უკანონო. იძულებულია პროკურატურა ამ უკანონო ბრძანებაში ასრულოს, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის ხუშტური არის ერთ-ერთი მთავარი ოპოზიციური ლიდერი. რომელიც ყველამ ვიცით, შევთანხმდით იმაზე, რომ მისი ენერგეტიკა და აქტივობა ოპოზიციის კონსოლიდირებას იწვევს და საკმაოდ დიდი ეფექტი მოაქვს ოპოზიციური მოძრაობისთვის. აი ამ ადამიანის იზოლაცია ჭირდება ბიძინა ივანიშვილს.
ოპოზიციისგან განსხვავებით პროკურატურის გადაწყვეტილებაში პრობლემას ვერ ხედავენ ქართული ოცნების ლიდერები. პარლამენტის ყოფილმა და მოქმედმა თავმჯდომარეებმა დღეს მთავარი არხის ჟურნალისტს განუცხადეს, რომ ნიკა მელია წესებს უნდა დაემორჩილოს და სახლიდან გასვლის წინ ნებართვა უნდა აიღოს. ბატონ მელიამ პარლამენტის ხდომაში და მუშაობაში მიიღო მონაწილეობა, როგორც ნახეთ მას ანანის შეფერხება ამას დაკავშირებით არ შექმნია. თუ რასთან დაკავშირებით არის ახლა ის დაბარებული, ამაზე ჩვენ მეტი განმარტებები უნდა მოვისმინოთ მისგანაც და იმ ორგანოს ხრიდანაც, ვინც ის დაიბარა. მე რამდენად ვიცი, მას ძალიან კონკრეტულად აქვს შაბარებული ინფორმაცია, თუ რა უფლებამოსილებების განხორციელება შეუძლია და რა უფლებამოსილებების ან რა მოქმედებების განხორციელება აქვს შეზღუდული. კიდევ ერთხელ ვამბობ, ის ესწრებოდა პარლამენტის ხდომას და როგორც ისეთ მას პარლამენტში საქმიანობა ზე არანაირი ბარიერი არ ქონია. ეს არის სამართლებრივი შეკითხვა, რომელზეც პასუხი ჯერ უნდა გასცეს სამართალდამცავმა ორგანომ, სამართალდამცავი ორგანოს პოზიციას უნდა დავალოდოთ და თუ იქნება ერთი ან მეორე გადაწყვეტილება მიღებული, ამის შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უკვე ჩვენი მხრიდან გავაკეთოთ სამართლებრივი კომენტარი ამასთან დაკავშირებით, პირველ რიგში დავალოდოთ სამართალდამცავი ორგანოს პოზიციას. საგამოძიებო უწყების ამ გადაწყვეტილების მიუხედავად ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მის გათვალისწინებას არ აპირებს. თუკი თადუმაძის უწყება ამის გამო ახვეთ ღონისძიებას შეცვლის და პარლამენტის წევრის დაპატიმრებას მოითხოვს, ამისთვის მინიმუმ 93 ხმის მოგროვება დასჭირდება. როგორც ცნობილია, ხმათა უმრავლესობა მელიას მატროსოვის ციხეში გაშვებას მხარს არ უჭერს. სწორედ ამიტომ მის გასაჩუმებლად პროკურატურა სხვა გზებს ეძებს.